მოგესალმებით, მოგესალმებით. მარტო ვარ, ნიკო არ არის, მაგრამ ნიკო იგულისხმება ყოველთვის. ესე არის ხო, ზაფხული არის და ხან ნიკო არ არის, ხან ჯიმი არ არის, ხან ნიკო გადაშვებულებაში, ხან ჯიმი. დღეს მარტო გავწევ, ასე ვთქვათ, ჯიმი და ნიკოს მაგივრობას. ალბათ სათაურშიც გამოვიტან ამას, რომ ცუდი რეალობა გვაქვს და რაღაცნაირად გაქცევა გვაქვს. გავიქცევით რეალობიდან დისტანციურად, მაგრამ აი რაღაც შორიდან მოუვლით, ძველ ამბებს გავიხსენებთ და დღევანდელობაზეც გადმოვალთ. აქ ქუდი. ხო, აი ჩვენც აქ მე და ნიკოსაც ბევრჯერ გვისაუბრია, რომ აი ბევრი რაღაცის პრობლემა, არა მარტო ჩვენ, ხო, აი თქვენც და ხშირად გაიგონებთ, რომ ის რაც დღეს ჩვენ გჭირს და მრავალი წლის განმავლობაში გჭირს, დიდწილად არის რაღაცნაირად ესე ცუდი უხარისხო განათლების ბრალი, ხო? მაგრამ ახლა ჩვენ საზოგადოებაში სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა გამოცდილების ხალხი არის, ხო? ზოგს განათლება მიღებული აქვს საბჭოთა პერიოდში, ზოგს მე რაღაცა ეს 90-იანი წლების ამ შუა პერიოდში, ახალგაზრდების ნაწილს უკვე ახლა 2000-იანების და უფრო აქეთ აქვს მიღებული. მაგრამ აი რაღაცა გვაკლია, ხო? და აი მინდა რომ აი კრიტიკული თვალით შევხედოთ, ხო? რაღაც მაინც დარჩა, ხო? აი ძირეულად გამოიცვალა სისტემა თითქოს, ხო? მაგრამ რაღაცა ესეთი ღერძი მაინც დარჩა, ხო? აი მივხვდით, 1 სექტემბერი, სექტემბერი არის, რატომ დავიწყეთ, ხო? სექტემბერი არის სწავლის დაწყების წელია და ახლა ისე ისა თვი არის და ახლა ისე დაიწყო საუბარი დისტანციურ სწავლაზე, ვიღაცამ დისტანციურად უნდა ისწავლოს, ვიღაცა მივა სკოლაში უმაღლეს სასწავლებელში, არ არის ჯერ გადაწყვეტილება მიღებული. აი ამის ავკარგიანობაზეც იყო ლაპარაკი და ეს ინსპირაციაც შეიძლება აქედან მოდიოდეს, მაგრამ ნუ ბევრი პრობლემა აი ამ განათლების სისტემის გამო გჭირს და მოუყვები როგორ იყო, რა შეიცვალა და რა საერთო დარჩა, ხო? მაშინ ქვეყანა რო დანგრეულიყო 1 სექტემბერს, საბჭოთა პერიოდში ისწებოდა სწავლა 1 სექტემბერს და ნუ ყველა მიდიოდა, ბევრს უხაროდა, ბევრისთვის ეს ძალიან ესეთი იყო, მათ შორის მეც ვიყავი, რომ ძალიან პირველ პერიოდში დაგრუზული ვიყავი, მაგრამ ნუ აი იძულებული ვიყავი ამ საერთო ზეიმს აყოლოდი ფეხი არა თითქოს გიხარი, ან სინამდვილეში თავზარდაცემული იჯექი ამ 1 სექტემბერს და ფიქრობდი აქ რა მინდა, თან ჩვენი კიდან აფხაზეთიდან ჩამოვდიოდით ხოლმე, როგორც წესი, ახლა რუსთავში წარმოიდგინეთ, აქ ადამიანზე მაღალი ხი არ იყო მაშინ და ძალიან დათრგუნული ეგეთი რამე. ხო, მოკლედ, საერთო რაც დარჩა საშუალო განათლებას იმ პერიოდისას და დღევანდელსას, ჩემი აზრით ის არის, რომ სკოლები არ იძლევა იმ ტიპის განათლებას, რაც აი საჭირო არის მეორე უმაღლესი განათლების გასაგრძელებლად. რისი თქმა მინდა, ხო? რაც არ უნდა კარგი მოსწავლე იყოს საშუალო სკოლაში, ყოველთვის ჭირდება რეპეტიტორი. ანუ ისია მოწყობილი, ხო, რაც მე თავი მაქვს, ხო, მამაჩემისგანაც გამიგონია, მამაჩემი 1940 წელსაა დაბადებული და უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე რო აბარებდა, დაჭირდა რეპეტიტორთან სიარული და მათემატიკაში ემზადებოდა. აი განათლების საშუალო განათლება იმ თავითვე გულისხმობს რეპეტიტორების არსებობას, ხო? ეს წლების განმავლობაში იყო ესეთი აწყობილი სისტემა, იყო რეპეტიტორების. არ არსებობდა საგანი, რომელსაც უმაღლეს სასწავლებელში აბარებდი და იქ რეპეტიტორ იშვიათი გამონაკლის იყო, რეპეტიტორთან მომზადება არ დაგჭირვებოდა. იყო აწყობი, თვითონ სკოლის მასწავლებლებიც რეპეტიტორობდნენ დიდწილად, მაგრამ იყვნენ პროფესიონალი რეპეტიტორები. მე მაგალითად ყავდა მასწავლებელი, რომელთანაც ესე იგი მათემატიკაში ვემზადებოდი, აქ რუსთავში ძალიან ცნობილი კაცი არის, 124 მოსწავლე ყავდა. ესე იგი ჩვეულებრივი საკლასო ოთახი ჰქონდა 24 მოსწავლე, 150-მდე მოსწავლე ყავდა. 24 მოსწავლე იყო კლასში, 24 მოსწავლე იყო კლასში, ჩვეულებრივი დაფა, გამოძახება, ისე ჰქონდა აწყობილი სისტემა. აი ვერც ერთი სკოლა ვერ შეედრებოდა და შესაბამისი ისიც ჰქონდა, თვითონ თვლი და ძალიან ძლიერი პედაგოგი იყო, როგორც პედაგოგი, როგორც მათემატიკოსი ძალიან მაგარი იყო. ხო, ასევე იყვნენ ფიზიკაში მომზადება, ქიმიაში, აი განსაკუთრებით სამედიცინო და ესეთ პრესტიჟულ საგნების ფაკულტეტებზე, სადაც ბარდებოდა, ანუ სადაც ძალიან მაღალი კონკურსი იყო, აი იქ ფაქტიურად რეპეტიტორის გარეშე ფონს გასვლა იყო წარმოუდგენელი.
საჭირო იყო თან ორმაგი დატვირთვა ქონდა, ესე იგი ერთი იყო რომ უმაღლეს ისა უმაღლეს სასწავლებელში გამოცდები უნდა ჩაგებარებინა და ერთი იყო რომ საატესტატო გამოცდებში იქაც მაღალი ქულები უნდა მიიღო, ანუ ბევრსაგანში ჭირდებოდა მომზადება. ესეთი სისტემა იყო, ოქროს მედალოსნები ერთ გამოცდას აბარებდნენ, მაგრამ ოქროს მედალი რო აგეღო ხო ძალიან ყველა საგანში უნდა ქონოდა ეს უმაღლესი მოსწრება და ამის გამოც ჭირდებოდა ეს რეპეტიტორებთან სიარული. ხო, მოკლედ, აი ეს რეპეტიტორებს ვერ მოვწვით, ხო ეს რეპეტიტორები გადმოყვნენ დღესაც, ხო, აი დღევანდელ სასწავლო სკოლებშიც. Ну, ისუათი მოსწავლე მეგულება, მე ვინც არ დადის მასწავლებელთან, არ ემზადება ინგლისურში, არ ემზადება მათემატიკაში, იმის მიხედვით რა საგნებს აბარებს, ეს ხო, რა არის მისი მაპროფილებელი საგანი. ხო, რაც არ უნდა კარგი სასწავლებელი ყოფილიყო, ყოველთვის ხდებოდა ეს რანგირება, ხო? სადაც შედარებით უფრო კარგი იყო ეს განათლების ხარჯს, კარგი პედაგოგები მუშაობდნენ, კარგი დისციპლინა იყო, მაინც რეპეტიტორი იყო საჭირო. აი ეს მანკიერება ქონდა. ხო, ყველა აბარებდა უმაღლეს სასწავლებელში, ესეც ავთქვათ, ხო? ძალიან მაღალი კურსი იყო, თითქმის ყველა სკოლა დამთავრებული მიდიოდა უმაღლეს სასწავლებელში. მე მაქვს აი ჯუმბერ პატიაშვილის ესეთი წიგნი არის, ეს მოგონებები არის, ახლა შეიძლება ესეთი გადასარევი და რაღაც ესეთი წიგნი არის, მაგრამ ბევრი საყურადღებო რაღაცა არის. ამ წიგნში ესე იგი წერია, რომ 19 უმაღლესი სასწავლებელი იყო საქართველოში. პოლიტექნიკურ ინსტიტუტს თითქმის ყველგან ჰქონდა ფილიალი, ყველა რაიონში ჰქონდა ფილიალი. იყო სამი სასოფლო განხრის სამი უმაღლესი სასწავლებელი იყო, სასოფლო ზოოვეტი და სოხუმის სუბტროპიკული. იყო დღის ფაკულტეტები, ღამის ფაკულტეტები. ესეთი სისტემა იყო მაშინ, რომ ეს უმაღლესი განათლების დიპლომი, მოკლედ ყველგან ფული კეთდებოდა რაღაც თანამდებობაზე, რომ რაც უფრო მაღალ თანამდებობაზე იყავი, მით უფრო ეს ასე ვთქვათ, შემოსავლიანი, სარფიანი სამსახური იყო. ამისთვის კიდე საჭირო იყო დიპლომი და ყველა ცდილობდა ჩაებარებინა სადღაც. 100,000-მდე სტუდენტი იყო საბჭოთა პერიოდში საქართველოში, ეს ბატონი ჯუმბერი იხსენებს. 100,000-მდე. გარდა ხო 19 უმაღლესი სასწავლებელი ბევრია თუ ცოტა, ახლა რო ვთქვათ, ხო? ამბობს რომ საბჭოთა კავშირის მასშტაბით 100 რაღაცა უმაღლესი სასწავლებელი იყო და აი ამ საბჭოთა კავშირშიც ხო გაფანტული იყვნენ ქართველი სტუდენტები, კიდე სადღაც 33,000-მდე სტუდენტი სწავლობდა. Ну, ბუნებრივია იყო კორუფცია. ამ კორუფციაზე მერე კიდე ვილაპარაკებთ, ხო? იყო კორუფცია. კორუფცია რო იყო, აი საიდან ჩანს, ხო? ამ ესეთი სკანდალი მოხდა, ხო, ლენინგრადის, რომელიღაც მაშინ ლენინგრადი ერქვა პეტერბურგს, რომელიღაც ესე იგი სასწავლებლის სტუდენტს რაღაც ნასვამ მდგომარეობაში ფხობს კონფლიქტი მოუვიდა და მოკლედ მილიციის განყოფილებაში მოხდა და იქ რაღაც დაშჭირდათ, რაღაც საქმის წარმოება ახსნა განმარტების ისის და კაც ჰქონდა რუსული ენის პრობლემა და მე როგორც აღმოჩნდა, არა მარტო მას, არამედ ბევრი მის ესე ვთქვათ თანაჯგუფელს თუ ასე შემდეგ ჰქონდათ, ესე იგი რუსული ენის პრობლემა და ამ დროს უმაღლეს სასწავლებელში სწავლობ რუსულში. იხსენებს რომ აი კალინინის ესეთი ლენინგრადში იყო ესეთი ისა პოლიტექნიკური ინსტიტუტი, სადაც აი ტორფის წარმოების, ამოღებისა და რაღაც გადამუშავების ტექნოლოგიის ფაკულტეტი იყო, სადაც 25 სტუდენტიდან 23 ქართველი იყო და ის პარადოქსი ის არის, რომ საქართველოს ესეთი ტორფის წარმოება და ის არ ხდებოდა. მოკლედ, უმაღლესი განათლების დიპლომის საჭირო იყო CV-სთვის, აი როგორც ქალბატონი თოფურია რო ამბობს, მე ფეხზე რო წარმოუდგნენ და რაღაც სამსახურის შოუნისთვის და მე იქ ფულის კეთებისთვის. ცალკე ამბავი იყო გადაყვანები ამ უმაღლეს სასწავლებლებიდან, სადღაც ფულ შეიტანდი, ფულით ჩააბარებდი და მე აქ დაბრუნდებოდი ან რომელიღაც უფრო პრესტიჟულ სასწავლებელში და ასე შემდეგ. აი ჩაბარების ამბავში იყო ძალიან დიდი კორუფცია. ჩაბარების ამბავში უმაღლეს სასწავლებელში მოხვედრის თვალსაზრისით იყო ძალიან დიდი კორუფცია. იყო ფაკულტეტები, სადაც მოხვედრა იყო ძალიან რთული. რაღაცნაირად ან ფოლკლორშიც კი გადასული იყო ეს იურიდიულზე და სამედიცინო ჩაბარების სირთულეები. აი ეს ანეკდოტი ალბათ გაგონილი გექნებათ, რომ წლების განმავლობაში აბარებს ადამიანი და ცოლი მოყავ, შვილები უჩდებიან და შვილებს რო არქმევს იურიდიული ფაკულტეტი და ასე შემდეგ. სინამდვილეში ესე იყო, ვიღაცა ფულით აბარებდა და დარჩენილი ადგილებზე იყო წარმოუდგენლად მაღალი კონკურსი და მოხვედრა იყო ძნელი.
იყო ესეთი პრაქტიკა, სტაჟის პრაქტიკა, რომ სადღაც მიდიოდი და როგორც მუშა, მოწინავე მუშა და ასე შემდეგ, სტაჟით ბრუნდებოდი და პრივილეგიები ჰქონდა. მიდიოდი ჯარში და იქაც რაღაც პარტიაში შედიოდი და როგორც ჯარში ნამყოფს და გამოჩენილ პარტიულ რაღაც მუშაკს ასევე პრივილეგიები ჰქონდა. და კორუფციის ამბავში ისე ცხდებოდა, რომ აღმოჩნდებოდა, რომ სკოლა დამთავრებული 17-18 წლის მაწვილი მიდიოდა რაღაც ესეთ 5-3-5 წლიანი სტაჟით. Anu gaketebuli stajit, ase vtkvat. Kho, es korupcia iqo, anu tsarmoudgneli ambavis. Patiashvilis tsigi mogonebebi gitkharit, kho, ai am korupciaze ra khdeboda umagles sastavleblebshi, aks gadasarevi. Eseti Shorena Lebanidze aris. Kho, eseti Shorena Lebanidze aris, romelsats aks ეს დოკუმენტური პროზის აი რაღაც პატარა მარგალიტები არის. ეს არის აქ სათაურში გამოტანილი არის წიგნი, ეს სათაურში გამოტანილი არის ეს ცნობილი ეს დირიჟორის ეს ევგენი მიქელაძის საქმე, მაგრამ პატარა ეს ასე ვთქვათ 20 გვერდიან დოკუმენტურ ნაშრომად აქ არის ექიმთა საქმე. ეს არის რა ხდებოდა სამედიცინო ინსტიტუტში, როგორი სისტემა იყო, როგორი აი წარმოუდგენელი მასშტაბის კორუფცია იყო. ეს მოგეხსენებათ, აი ეს გახმაურებული საქმეა პეტრე გელბახიანის უნივერსიტეტის ეს ლეგენდარული რექტორის. ეს ამბავი მოხდა 1974 წელს. ეს შევარდნაძე რომ მოვიდა ხელისუფლებაში და დაიწყო კორუფციასთან და აი მანკიერებასთან და რაღაც ეს ცეხავიკებთან ბრძოლა, აი ამ ამბავში მიაყოლეს. მე თვითონ ამბობენ, ესე იგი ამ გელბახიანის წრე ამბობს, რომ რაღაც პირადი ინტერესი ჰქონდა და ნუ რაღაც ესეთი ამბები იყო. თვითონ ეს გელბახიანი უარყოფს, რომ რაღაცნაირად ასე ვთქვათ ფულის აღების ამბავში არისო, ის ამბავს ვისგან უნდა ამეღო ფულიო, ხო, ცეკას მდივნებისგანო, ministrებისგანო, ნუ ეს ხათრით ნაცნობობით აი მით, მაგრამ ფულს აკეთებდნენ შუამავლებიო, მაგრამ წარმოუდგენელი მასშტაბის კორუფცია იყო. აი სამედიცინოზე რო ჩაებარებინა, გასაგებია ვიღაცა აბარებდა თავის, მაგრამ წარმოუდგენლად რთული იყო, ხო, 20-30000 მანეთზეა ლაპარაკი 70-იან წლებში. ეს დღევანდელ ამბავში რო გადმოვიტანოთ, ალბათ სულ ცოტა 100000 დოლარი არის, ხო? იქ არის, ესე იგი, ესეთი ყიფიანი ეს მეც კი მოვესწარი, ეს რეზო ყიფიანი იყო შევარდნაძის დროს, აი ახლა შევარდნაძე მეორედ რო დაბრუნდა გენერალურ პროკურის მოადგილე. აი მან გახსნა ის იყო რაღაც საგამოძიებო განყოფილების უფროსი და მან გახსნა ეს საქმე, ხო? აი წარმოუდგენელი მასშტაბის ის ამბები იყო, აი რომ თითქმის ერთ-ერთ ფიგურანც, ხო? აი მილიონამდე მანეთი და რაღაც ეს ძველი საბჭოთა თუმნიანები უპოვეს იქ ბოსტანში და რაღაც ესეთი, ხო? აი და გაიხსნა ეს საქმე, ნუ ეს გორგალი გაიხსნა ვიკიდან, ანონიმური წერილი და ვიღაცა მიჩივლა, რომ მოკლედ ის ვიღაცა ფულს ძალავს სამედიცინო ინსტიტუტში რაღაც იმით კათედრის გამგის თანაშემწის რაღაცა და მოკლედ აი რა ჩაავლეს ამ გორგალს და ნუ ძალიან ესეთი ის სერიოზული ის იყო, აი 400-მდე ეპიზოდი იყო ამ საქმეში ეს კორუფციის და ნუ მოკლედ აი ესეთი, ხო, რაღაც წლიდან წლამდე ეს ყველა ნაშრომია შეამოწმეს და აღმოჩნდა, რომ მე რაღაც ესე იგი წინასწარ გამზადებულ ამოცანებს აძლევდნენ და ასე შემდეგ. მოკლედ კორუფცია იყო არნახული მასშტაბის, ასე ვთქვათ, და აი ამას, ხო, რაღაცნაირად ბოლო მოეღო აი ერთიანი ეროვნული გამოცდებით, ხო? ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა აი ამ კორუფციას, აი ამ აღემიცნებას აი დაუსვა წერტილი, ასე ვთქვათ, ხო? აზრი დაკარგა, ესე იგი კომისიის წევრებს ვერ იცნობ. ახლა მე ჩემს იმაზე მე როგორ ამაქ გამოცდა ჩაბარებული, ხო, ზეპირი გამოცდა იყო ესეთი, იღებდი ბილეთს, მიდიოდი კონკრეტულ იმას გამომცდელთან, ის გამოკითხავდა, სამი საკითხი იყო, ამოცანას ამოხსნი, თეორიას ისის და თუ მაღალი ქულის დაწერა უნდა და მე კომისიის თავმჯდომარესთან მიდიოდი. ხო, და აი აქ როგორ ჩანს იმ დროს, ხო, ეს ყველა მიცოდა, ერთმანეთს იცნობდნენ, ფული გადახდილი იყო და მოგცემდნენ პირდაპირ ამოხსნი ამოცანას და ესეთი ამბავი ხდებოდა. ხო, მოკლედ ეს კორუფცია ჩაბარების დონეზე, ხო, მოისპო. მაგრამ აი ეს სურვილი, რომ ყველამ დაამთავროს უმაღლესი სასწავლებელი, სკოლის მერე გააგრძელოს უმაღლესი სასწავლებელში, ხო, ისევ დარჩა. აი ეს რომ ამბობთ, რომ ყველა იბაში პოლიტექნიკურ ინსტიტუტში იყო, საპოლიტექნიკურ ინსტიტუტი იყო ყველა ქალაქში ფაქტიურად, იყო დღის დაუსწრებელი, იყო საღამოს დასწრებული და ასე შემდეგ, ხო? აი იმ დონეზე იყო ეს კორუფცია და კორუფცია მიშვებული, რომ ერთი
სასწავლებლის, მაგალითად, აი ფიზიკოსები ხო, მათემატიკოსები ხო, რაღაცნაირად სტუდენტები ახერხებდნენ ფულის კეთებას პოლიტექნიკურში და სხვა უმაღლეს სასწავლებლებში, გადასაყვანი გამოცდები რო იყო მისაღებ. ჩემი ერთმა მეგობარმა ხო მისაღები გამოცდებიც კი ჩააბარა. Anu, მიდის აბიტურიენტი, ვიღაც ნაცნობს პოულობს, რომელიც აბუთებს შეცვლის, ამის სურათს ამოიღებს, სხვის სურათს ჩადებს და სხვა პიროვნება აბარებს, სხვის მაგივრად გამოცდებს და ამით აკეთებდნენ ფულს, ესეც კი ხდებოდა, ხო? Moglet, a ეს corupția მოსპოა ამიმან ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა, მაგრამ ეს სურვილი რომ ყველამ დაამთავროს უმაღლესი სასწავლებელი, რომელიც პრინციპში არ იძლევა სპეციალობას, აი ამით გამოირჩევა ქართული გინდაც აი ეს რა ქვია კოლეჯები, გინდაც უმაღლესი სასწავლებლები, ხო? დიპლომში გიწერია მაგალითად მათემატიკოსი, არ არის მათემატიკოსი, უწერია ქიმიკოსი, მაგრამ სინამდვილეში არ არის ქიმიკოსი, უწერია ინჟინერია, იშვიათი არის რომ ესე იგი მისი კვალიფიკაცია შეესაბამებოდეს დიპლომში ჩაწერილ აი მას სპეციალობას, ხო? იშვიათი არის. ხო, ჩვენ ვთქვით რომ 19 უმაღლესი სასწავლებელი იყო და ფილიალები და 100,000 სტუდენტი იყო საქართველოში და 30,000 იყო რუსეთში. ბევრია თუ ცოტა ეს ახლა? აი ამის გასაგებად ხო ჩვენ სტატისტიკის იმაჟზე შევედი მე. Da, nu, აღმოჩნდა რომ უმაღლესი სასწავლებელი სტუდენტების დაახლოებით იგივე რაოდენობის არიან. ახლა მოვძებნით ამას, აგერ გახსნილი მაქვს. ესე იგი აი 20-21 წელი ხო? აი მონიშნული არის 100,000-მდე არის ესე იგი სახელმწიფო უნივერსიტეტებში სტუდენტების რაოდენობა და ეს წითელი ფერით არის, აი 57,000 არის რაღაც. Ну, დაახლოებით იგივე რაოდენობის ისა გვაქვს. Რა შეეხება სასწავლებლებს, ახლა სასწავლებლების რაოდენობა არის, უნივერსიტეტი გვაქვს. უნივერსიტეტი გვაქვს 32 სასწავლო უნივერსიტეტი გვაქვს. Ну, სასწავლო უნივერსიტეტი გვაქვს 1-20-მდე. კოლეჯები გვაქვს ბევრი და აი მართლმადიდებელი სახელმწიფო უმაღლესი საგანო დაწესებულება გვაქვს 8. ხო, მოკლედ, ну აი რაღაცნაირად ეს სწავლის წყურვილია თუ თავის მოტყუების წყურვილი არ ვიცი ხო, რაღაც ვერ არის ხო და აი ახლა ნიკო დამჭირდებოდა აქ იმისთვის რომ ნიკოს უფრო ახალი გამოცდილებები აქვს, ნიკო როგორც სტუდენტი, ნიკო როგორც ლექტორი, ნიკო როგორც აკადემიური განათლება მიღებული და როგორც დასავლური განათლება მიღებული, მისი კომენტარი საინტერესო იქნებოდა. მე ვფიქრობ, რომ არსებითად და ესე თქვა, წინსვლის თვალსაზრისით წინ ვერ წავიდა ჩვენი განათლების სისტემა, როგორც საშუალო სკოლა, ასევე უმაღლესი სკოლა, ხო, როგორც საშუალო სკოლა ვერ ამზადებდა უმაღლესი სასწავლებელში გასაგრძელებლად, სწავლის გასაგრძელებლად ვერ ამზადებდა, ესე იგი სათანადო კვალიფიკაციას ვერ აძლევდა, ისია დღესაც და ну умагле სასწავლებელში კიდე ჩვენ ხედავთ რომ რავი ეს დონეს რბილად რო თქვა დიდად წინ არ წასულა ხო და ეს ყველაფერი მე რაღაცნაირად აისახება ჩვენს ცხოვრებაზე და დამოკიდებულებაზე ბევრი რამის მიმართ ხო რაც ну აი ახლა ალბათ სექტემბერი არის და აი გულის ტკივილი შეგვიძლია ვისარგებლოთ იმით რომ სასწავლე წელი იწყება და რა ვიცი ეს ხაზიც გაუსვათ და გულის ტკივილიც გამოვთქვათ და ის რომ ეს პანდემია გვაქვს და ეს კიდე ყველაფერს გვიმზიმებს ეს დისტანციურად სწავლა რაღაცნაირად მოწყვეტა იმ აუდიტორიებს ამ უშუალო კონტაქტებს ესეც გავლენას იქონიებს და არ ამგონია რომ სწავლის ხარისხს ასე ვთქვათ წაადგენს ხო უფრო პირიქით და ეს მე ეს ჩამორჩენა ამ სწავლაში ამ განვითარებაში ამ რაღაც ახალი ცოდნების დაუფლებაში მე ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზეც პოულობს ასახვას და ეს ყოველდღიური ცხოვრება რომ არა გვაქვს კარგი და საუკეთესო ახლა ამას კიდე ცოტა ამაზეც ვილაპარაკებთ ახლა ეს მოდი ჩავთვალოთ რომ იყო ნიკოს თემა ეს ვასესხებ და მე დავიბრუნებ ამას და ახლა ჩემ თემაზე გადავიდეთ ხო ჩემი თემა რა არის ახლა ჩემი თემა არის ბუნებრივია პოლიტიკური პროცესი საშინელება რაც ის დღეს ხდება და ეს ამაზრზენი ამბები რაც ნუ აი საარჩევნო კამპანია, აი ისევ და ისევ აი თანხლებით რაღაც აი ამ იმის გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკის დღეს 86 გარდაცვლილი ყავს ხო და ამ ფონზე ანუ აი ხთ მიდის საარჩევნო კამპანია და თან რაღაცნაირად ესე იგი რო უყურებ ეს ესთეტიკა როგორი ფორმითაც მიდის, ნუ ძალიან დამთრგუნველი არის, აი ძალიან
ის ხო ნიშანდობლივი იყო ვა ერთ-ერთი პრეზენტაცია სადაც არ ვიცი რატომ იყვნენ ეს პარტიულ ფერებში გადაწყვეტილი რაღაც ესეთი ჩვენს მეგობრებს Facebook-ზე ასოციაცია გაუჩნდათ ის გიორგია დანელიას იმ ფილმის აფონიას და საბჭოთა კავშირთან რაღაცნაირად ეს ფორმებით იყვნენ ეს პარტიის კანდიდატები წარმოდგენილი, ეს რაღაც ლურჯი მართველი პარტიის ის არის. ნუ ეს ყველაზე ნაკლები უბედურება ალბათ ხო, ცუდი არის ის რაც ხდება აი ეს ამ ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით ხო, აქ მართლა ის ვინმეს არ ეგონოს რომ აი ეს ის კამათი იმაზე ეს სესხია თუ ეს ის არის დახმარება არის. აქ უკვე განსაზღვრული არის თვითონ ტონალობა, ურთიერთობის ფორმა, ხო? აი როგორც წარმოუდგენელი არის, ესე იგი, ვერ იპოვოს მწერალმა ეს ტონალობა, რა ტონალობაში უნდა დაიწყოს წერა, რა ტონალობაში ილაპარაკოს და აი თუ ვერ მოძებნა ეს ტონალობა, მე არ გამოვა არაფერი, ხო? რაც არ უნდა ეს პერსონაჟები ხატოს და რაც არ უნდა კონფლიქტები აგოს, ხო, ტონალობა არის მთავარი და აი ეს ტონალობა ჩვენ რაც ევროკავშირთან ჩამოგვიყალიბდა და ზოგადად დასავლეთთან არის საშინელება. აქ შეიძლება ოპტიმისტებმა ის ვინ უგეშოთ თავი იმით, რომ ჩვენი პროდასავლური კურსი და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება კონსტიტუციითა და დაცული კონსტიტუციის შეცვლას კიდე ორი მოწვევის პარლამენტის 2/3-ის მხარდაჭერა ჭირდება და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე დაცული იყო ანაკლიის პორტის მშენებლობა და ანაკლიის თავისუფალი ეკონომიკური ზონის მშენებლობა, მაგრამ იქ ახლა დღეს ქათმები დარბიან, ღორები ძოვენ და ძროხები ძოვენ და ღორები ჩიჩქნიან იმპლიას და არაფერი იქ არ ხდება. აი ესე ვიქნებით, თუ არაფერი არ შეიცვალა და ეს ტონალობა არ გამოიცვალა, ჩვენ სადღაც ჩარჩენილი და ეს დასავლეთი თავისთვის წავა, ჩვენ ჩვენთვის დავრჩებით და ჩვენ ჩვენთვისაც არავინ არ დაგტოვებს, ხო? ისა სიახლეა და ბუნებრივი არის ეს აღნიშნვის ღირსი არის და რაღაცნაირად გამოაცოცხლა პროცესის რომ ეს ყოფილი პრემიერ-მინისტრი გახარიაც კენჩი ყრის თბილისის მერობაზე ხო ეს რაღაც ის გაიჩითა უკვე ეს სულ ეს ორპოლუსიანობა სერიოზული სამი მომთამაში გამოჩნდა ის ბოროტი კეთილი და ეს ცუდის სამბავში ხო ახლა ვინ იქნება ეს ჩვენმა მაყურებელმა თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ ვის რა როლი ექნება ხო რაღაცნაირად აი არასერიოზულობის შთაბეჭდილება დატოვა აი ეს ნაციონალურ მოძრაობამ ამდენი ხნის დაგვიანებით ხელი რომ მოაწერა აი შარლ მიშელის დოკუმენტს იმ დღეს მე ვიყავი მორიგე როდესაც ეს დოკუმენტი ეს გამოქვეყნდა და ძალიან პატარა პოლიტიკური გამოცდილებაც კი საკმარისი იყო რომ ეს არ იყო ასე ვთქვათ შეჯიბრი ან იმ მოლაპარაკების საგანი ევროკავშირთან ეს იყო ორი ოპოზიციისა და ხელისუფლების პრობლემა აი რო შევადაროთ აი ეს ორი მონადირის ამბავია ვეფხვი რომ ისდევს ხო და ერთს რო გონია რომ ვეფხს უნდა გაასწროს და მეორეს რო გონია ვეფხს კი არა ამას უნდა გაასწროს მეორე მონადირეს ხო აი დაახლოებით ამ დონის ამოცანა იყო ესე იგი ალბათ გაგიგიათ ეს ხო რომ ხო რატო გავრბივართ ერთი მონადირი ამბობს ვებს როგორ გავასწრებთ ჩვენ და ის მეორე ფიქრობს თუ ეუბნება აღარ მახსოვს რომ ვებს კი არა შენ უნდა გაგასრო ხო აი აქაც ხო ყველა თუ ვინმე არაწყობდა ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა არაწყობდა მართულ პარტიას და ეს გამოჩნდა კიდევაც და ნუ რატომღაც ვერ მიხვდა მაშინ ოპოზიცია ეს ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია მართული პარტიის სახით ხო ნუ კარგი არაფერი არის რაც ხდება ეს ძალიან დამთრგუნველი არის ხო ისევ და ისევ გავიმეორებ რომ ამ მაღალი სიკვდილიანობის ფონზე და ამ ჩვენი უტეხი ამ იმის ჯანდაცვის მინისტრის და პრემიერ-მინისტრის ხელში ნუ აი დღეს ჯანდაცვის მინისტრმა თქვა რომ საშუალოთა სიკვდილიანობა ანუ ვინც დაავადდა და ვინც გარდაიცვალა სოფლიოში არის 2%-ამდეო და ჩვენო რაღაც 1.56%-ში ვეტევითო და რაღაცნაირად აი რა თავი იმართლათ უკ მაყופיლი იყო ნუ არც მინდა ამის ისა ახლა როგორც მე ნა ფიზიკოსარმა შეიძლება შევადარო ერთი ამბავი ხო აი თითქოს აკრიტიკებენ ხელისუფლებას მართულ პარტიას და ის არაფერს არ ინჩნევს მე ვფიქრობ ეს ძალიან გავს აი ესეთ რაღაცას როდესაც ქვას ახურებთ ხო
თავიდან ხდება ეს სითბოს გაცვლა, ხო, იღებს ეს ცივი ქვა ქვას, იღებს, იღებს, იღებს და მერე და ხურდება ტემპერატურა, რაღაც დროის მერე, ხო, რაღაც დროის მერე ტემპერატურა აღარ იცვლება. ანუ სითბოს გადასცემ და ეს ქვის ტემპერატურა არ იცვლება და გონია რომ არაფერი არ ხდება, მაგრამ სინამდვილეში აი სტრუქტურა ირღვევა და რაღაც დროის მერე დაიფშვნება ეს ქვა, ხო. აი რა ვიცი, თუ რამე გამოცდილება გვაქვს პოლიტიკაში, ჩვენ ხელისუფლების ცვლილებები გვინახავს, ხო, გვინახავს 2003 წელში, გვინახავს 2012 წლებში, ხო. არჩევნებამდე არაფერი მომხდარა, არჩევნების მერე ხდება ხოლმე როგორც წესი დასავლეთის ჩარევა, მეგობრების ჩარევა და ნუ აი უნდა ველოდოთ რომ რაღაცა მოხდება არჩევნების შემდეგ. მე აქ ავად და ცუდად არაფერს პროგნოზირებ, მშვიდობიანად რაღაც აი ჩარევები ჩუამავლებით და რაღაცა შეიცვლება. წარმოუდგენელია რომ დიდხანს ასეთი მდგომარეობა გაგრძელდეს და ქვეყანამ გაუძლოს, ხო. მოკლედ, რადგანაც მარტო ვარ და ერთი ვარ და ნიკოსთან მხოლოდ სულიერი კავშირები მაკავშირებს, აი დღეს ამით დაუკმაყოფილდები, ჩემ თემას ჩავთვლი რომ ასე ვთქვათ ამოვწურე, თუ რამე არის და რაღაცები, მე კომენტარებშიც გიპასუხებთ და როგორც გადასვლების დიდო სტატი, ახლა ცოტა კომენტარებსაც მიუბრუნდეთო, შიო მითხრა და აბა თუ რამე საინტერესო იყო კომენტარებში, იმასაც ვუპასუხოთ. ეს კაქტუსი ჩემი ფავორიტი არისო, აი სალომე გწერს ჩვენ და ეს ნიკოს ეს ცნობილი კაქტუსი, რომელიც უკვე ჩემზე და ნიკოზე უფრო პოპულარული და საყვარელი არის. მეც ვიზიარებ და სხვათა შორის აქ ჩემ აივანზე ჩემ ცოლსაც აქვს კაქტუსები, მაგრამ ესეთი ლამაზი და პატარა არ არის, დიდი და რაღაცნაირად მოძღლეზილი კაქტუსი არის ჩვენი კაქტუსი. და ვერ გაკადრებთ ახლა იმას თქვენ ესეთი ესთეტები ბზანდებით. ეს ღარიბაშვილის კაცი, ეგ ღარიბაშვილი კაცი ხომ არაა, ხო, ლანძღავენ ღარიბაში, ხო, მოკლედ, ხო, ხო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? გასაგები არის რომ ემოციურად შეიძლება და ეს შინაარსითაც ესე იყოს, მაგრამ ნუ ეგ კაცი წყვეც დღეს ქვეყნის და ერის ბეც. ყოველ შემთხვევაში ეგ ახმოვანებს და ეგ ატარებს ამ პოლიტიკას, ხო. ძალიან კარგი გადაცემა გვაქვს, დიდი მადლობა. გული დაგვიხატა ილიამ. ფაროსანაზე თქვით რამე. ფაროსანაზე ისე იტრაბახეს რომ სოფლიომ აღიარა ეს ჩვენი ფაროსანასთან ბრძოლა და ასე და ასე და დიდი მადლობა, მაგრამ მაშინაც მახსოვს გაჩანაგდა ხალხი, გაუბედურდა და მოსავალი გაუფუჭდა რაღაცა, მაგრამ ეგ იქით იყოს. ამ კოვიდსაც ამ ფაროსანის სტრატეგიით და ტაქტიკით ხო არ ებძვიან? იქ მახსოვს სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა რომ მოიზიდე და მოკალიო და რაღაცნაირად, ნუ აი ძალიან ესეთი ის არის დღეს ამ კოვიდთან ბრძოლა ჩვენთან, ძალიან ის არის, აი მე ვფიქრობ წარუმატებელი და ძალიან სიკვდილიანი არის. თქვენ CV-ს რომ კითხულობთ ფეხზე უდგებით ხოლმე საკუთარ თავს? ხათა შორის რაღაც CV მომთხოვეს ამ დღეებში და მეზარება დაწერა, არაფერი. აი ნიკოს უფრო ეგეთი იქნება, შთამბეჭდავი CV ექნება, იმის ლუიზიანის უნივერსიტეტის პროფესორი და რაღაცა ჯიფას დამსახურებული ლექტორი და კავკასიის უნივერსიტეტის. ხო, ჯიმისგან ველი საინტერესო რაღაცეებსო წინაზე მარტო რო დარჩა, ერთ-ერთი საუკეთესო გამოვიდა და გელითო, არ ვიცი, აი ცადე ძნელია მარტო. ძნელია მარტო, როდესაც ესე იგი მხოლოდ სულიერი კავშირი გაქვს ნიკოსთან, ძნელია ესეთი. ჯიმი და ჯიმი არ არის მარტივი, კარგი იყო. მადლობა, მადლობა თქვენ. ხო, ყველა ქალაქს ყავს საპატიო მოქალაქეები და მისცენ ტონი მათ საზოგადოებას. კი ბატონო, ყველა ავტორიტეტი უნდა იქნას გამოყენებული ამ კოვიდთან ბრძოლაში, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს საპატიო მოქალაქეები არც ისე საპატიო მოქალაქეები არიან და ისინი არიან ხოლმე როგორც წესი აი მართველი ელიტისთვის საპატიოები. Ну, როგორც წესი არიან იქაც კარგი ადამიანები. სტაბილურობა სასაფლაოზე მომეწონა, კი ბატონო. თამადას თუ უსმენთო? ეხლა ის უსმენ არ გიждები, მაინც მგონია რომ შაყირობს და ცოტა ალბათ შაყირობს, ხო, გასაგებია, მაგრამ თითქოს ვერ უსმენ. აი ეს მურმანწულაძე რო არის, ის უფრო იმას უფრო, აი მე მუსიკასთან ესეთი დამოკიდებულება მაქვს, თუ გადავაწყდი სადმე და ესე იგი ჩამიტრია, მოусმენ, თორე ისე მუსიკას და მე ნიკოსგან განსხვავებით ერთ სიბტყეში არა ვართ. განათლებული
უვიცი გამახსენდა ვიღაც ვიღაცები რომ მეუბნებიან რა ჭკმიან და ხო ნუ ხო ახლა ნუ ადამიანი ყოველთვის ესეც უნდა მიუდგეს რომ თავის განათლებაზე უნდა ქონდეს ესეთი ძალიან ესეთ სკეპტიკური და კრიტიკული დამოკიდებულება გიბატონო ემოციურად აცრაზე იმიტომ არ ლაპარაკობს რომ ადმინისტრაციული რესურსი საპატრიარქო და ქუჩის ელექტორატი მეწილად ანტივაქსერია ხო არ ვიცი რამდენ წილად მაგრამ ცხადი არის რომ ეს არ არის ნომერ პირველი ამოცანა ხელისუფლებისთვის ნომერ პირველი ამოცანა არის არჩევნებში გამარჯვება და ამაში ამისთვის იბრძვის გულწრფელად აი ორივე ხელით ორივე ფეხით აი ყველანაირად ყველა ენერგიას და ძალისხმევას ხარჯავს და ასეთი ძალისხმევა არ არის მიმართული კოვიდთან ბრძოლაში ეს ბევრგან ჩანს ესა რომ აი სისტემა არეძებს ადამიანებს რომლებიც ესეთი პრინციპული ანტივაქსერები არ არიან აი ჭოჭმანობს ან ახლოს არ არის ან რაღაცის გამო ვერ იცრება ხო ყველა უნდა სისტემა უნდა იყოს მობილიზებული მოზიდული ამისკენ რომ ყველა პოტენციურად ამცრელი მოძებნოს და აცრას მაგრამ ეს ესე არ არის ხო ნიკო არ მიფიქრია რომ ბიუჯეტის ფლანგვის მომხრე ხარ ეტყობა სხვანაირად გაიგე ეს ხო არა ნიკო არ არის არანაირად ბიუჯეტის ფლანგვის მომხრე და არც ჩვენ გონია რომ თქვენ ესე იფიქრეთ მიდი ჯიმი მიდი აი გიორგი მეუბნება მივდივარ ხო ხო აი ხაშურში პირველ დოზაზე ავცერი მშობლები და მეორე დოზის რეგისტრაცია ვეღარ გავატარე აღარ შემოიტანეს ფაიზერი მე კი წავიყვან სხვა რაიონში და ავცრი მეორე დოზას მაგრამ ვინც მოხუცია და წამყვანი არ ამიყავს ძლივს რომ მოახერხა და მივიდა პირველ აცრაზე მეორე დოზაზე როგორ უნდა იარო სხვა რაიონებში ან თბილისში აი მეც ზუსტად მაგ მდგომარეობაში ვარ მეც ჩემი მშობლები ესე ავცერი მეორე დოზა გვიწევს და ახლა იმ კლინიკაში სადაც მივიდნენ და აიცრენ ესე დამოუკიდებლად 80 გადაცილებული არიან ჩემი მშობლები და თავისით მივიდნენ ესე ტერიტორიულად სადაც გიხერხდება ხო იქ არ არის ახლა ჩასაფრებული ვართ იქნებ გამოთეს მაგრამ ჯერ არ არის იქადა ნუ რა უნდა ამის ესეთი ორგანიზებას რომ სადაც ადამიანი ანი აიცრა პირველ ჯერზე მეორე ჯერზეც რომ იქ რაღაცნაირად გათვალისწინებული იყოს მისი წილი ვაქცინა. ოი ჯიმი დაბრუნებულაო პრივეტ კულტურა. ო ხო უკან ვართო. სერიოზული კატასტროფაა ჩვენ თვალწინ ევროპას გადიო თავის უცნაურებს მაიკა შემინო. ხო მაისურს ითხოვენ ნიკო მაისურს და რო დაბრუნდები რაღაცნაირად ეს პრობლემა უნდა გადავჭრათ. ან და როგორც ფეხბურთელებში ხდება ხოლმე გავიხადოთ მაისურები და გაუცვალოთ ხო. მოკლედ სულ ეს იყო აი როგორ არის ის ნუესტრით პიანის უკრავს როგორ შეუძლია როგორ შევძელი მარტო ნიკოს გარეშე თქვენ კარგად იცით ესე იგი ნიკოს გარეშე რამხელა სიცარიელე ღრმული და შეიძლება ითქვას ქლაბული ჩდება და მაინც რაღაცნაირად გავედი ბოლოში მე მგონი და თუ არ იყო ისეთი როგორც თქვენ გეკადრებათ და ჩვენ გვეკადრება ძალიანაც ნუ დამძრახავ და კი ქვია ჩვენს გადაცემას განკითხვის დღე, მაგრამ განგვიკითხავთ. ეგ იყოს.